საქართველოს მოქალაქეები საბერძნეთში ჩასვლას ნებისმიერ დროს შეძლებენ, ამისთვის კი ვაქცინაციის მოწმობა COVID-19-ისგან გამოჯანმრთელების საბუთი ამ ბოლო 72 საათის განმავლობაში გაკეთებული PCR-ტესტის უარყოფითი პასუხია საჭირო. საბერძნეთმა ტურიზმისთვის სამოგზაურო შეზღუდვების შემსუბუქების გადაწყვეტილება მიიღო. Atenis Akropolisisa tu Saberznetis sva ghirsshesanishnaobebis monakhuleba pandemiis pirobebshi dgheidan Sakartvelos mokhalakheebistvis klav gamartivdeba. Saberznetma COVID-19-is pandemiis gamo datsesebuli samogzauro shezghudvebis shemsubuka. Sazghvis kvetisas vaktsinirebulda savaldebulo testireba gaukhma da Sakartvelo im kveqnebis siashi daamata, romelta mokhalakheebsats kveqanashi shesla nebismieri mizezit sheezlebat. Amisatvis saqiroa vaktsinatsiis validuri motsmobis phloba COVID-19-isgan gamo ჯანმრთელების დამადასტურებელი საბუთის ან COVID-19-ზე PCR თუ ანტიგენის ტესტის უარყოფითი პასუხის წარდგენა. Საბერძნეთი პანდემიის მიუხედავად საზაფხულო ტურიზმის დაწყებას 1 მარტიდან იმედოვნებს. 21 თებერვლიდან უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის საზღვრებს გახსნის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული დანიშნულების ადგილი ავსტრალია. ქვეყანა, რომელიც 2020 წლის მარტიდან ჩაკეტილი იყო, ორ კვირაში ვაქცინირებულებისთვის გაიხსნება. Პირობა ასეთია, ავსტრალიის ვიზის მფლობელებს შეეძლებათ ჩამოსვლა იმ შემთხვევაში, თუ ვაქცინის ორი დოზა აქვთ გაკეთებული. Ეს წესი ეხება ყველას და ვისაც სურს ავსტრალიაში ჩამოსვლა, უნდა დაემორჩილონ. Მართალია, ომიკრონი კვლავ ვრცელდება და COVID სტატისტიკაც გლობალურად მზარდია, თუმცა მსოფლიოს ქვეყნები ცდილობენ ეტაპობრივად ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდნენ. ინგლისში COVID-19-ის პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების უმრავლესობა მოხსნილია. გაერთიანებულ სამეფოში პირბადის დარება სავალდებულო აღარ არის. ბრიტანელებს სამოგზაურო შეზღუდვები შეუმსუბუქა შვეიცარიამ და ავსტრიამ. დანიასა და ნორვეგიაში უკვე ერთი კვირაა ქვეყნის შიგნით გადაადგილებაზე არსებული შეზღუდვები მოიხსნა. ნიდერლანდებმა კი სავალდებულო კარანტინი გააუქმა იმ მოგზაურთათვის, ვისაც ვაქცინის მესამე დოზა აქვს გაკეთებული. COVID შეზღუდვების შემსუბუქების საკითხზე 16 თებერვალს გერმანიის მთავრობაც იმსჯელებს, ბერლინში იმედოვნებენ, რომ აღდგომას გერმანელები ნაკლები რეგულაციის პირობებში შეხვდებიან. Europa ქვეყნებისგან განსხვავებით რეგულაციების გამკაცრება უწევთ ინდონეზიაში კორონავირუსის გავრცელების შესაკავებლად ბალისა და ჯაკარტაში სოციალური შეზღუდვები ამოქმედა, შეიზღუდა რესტორნების, სავაჭრო ცენტრებისა და მაღაზიების მუშაობა. პანდემიის მართვის მკაცრ პოლიტიკას ინარჩუნებს ჩინეთიც. ქალაქი ბაისე, სადაც 3.600.000 ადამიანი ცხოვრობს, 100 ინფიცირებულის გამოვლენის გამო სრულად ჩაიკეტა.